რამდენიმე წუთში გახდება ცნობილი, დარეგისტრირებს თუ არა პარლამენტი მასთქერის საინიციატივო ჯგუფს. საპროცედურო საკითხთა კომიტეტში სხდომა ცოტა ხნის წინ დაიწყო. თუ დეპუტატები ინიციატორთა მოთხოვნას დააკმაყოფილებენ, მაშინ მასთქერის პრინციპის პარლამენტში განსახილველად ხელმოწერების შეგროვება დაიწყება. ნოდარ ჩაჩუა მუშაობს პარლამენტში დილიდან. ნოდარ, რა მოლოდინი აქვთ მასთქერის ინიციატორებს დღევანდელი სხდომის მიმართ? დიახ, თამთა უკვე დაწყებული აქვს საპროცედურო საკითხთა კომიტეტის სხდომა, სადაც საინიციატივო ჯგუფთან დაკავშირებით მსჯელობებს სწორედ ამ საინიციატივო ჯგუფმა უნდა დაიწყოს 30,000 ხელმოწერის შეგროვება მასთქერისა და მასთოფერის პრინციპით. სულ რამდენიმე წუთში გახდება ცნობილი, დააკმაყოფილებს თუ არა ხათუნა გოგორიშვილის კომიტეტი, ასე ვთქვათ, საინიციატივო ჯგუფის მოთხოვნად და დაარეგისტრირებს თუ არა ამ საინიციატივო ჯგუფს. უფრო დეტალურად თუ რა პროცედურები უნდა გაიაროს კამპანია ეს შენგეხება, მისი ერთ-ერთი ორგანიზატორი ჟურნალისტი მაგდა პოპიაშვილი ისაუბრებს ჩვენთან პირდაპირ ეთერში. მაგდა, მოგესალმებით. მსგავსი ტიპის ინიციატივა, ასე ვთქვათ, მასთქერის მოთხოვნით ინიციატივა პარლამენტში თქვენ უკვე შემოტანილი ჰქონდათ და რომ მოლაპარაკებები უშედეგოდ დასრულდა. ანუ ამ შემთხვევაში რის იმედი აქვს ეს შენგეხებას და ანუ აქვს თუ არა ვალდებულება უკვე, ანუ რა აძლევს ვალდებულებას პარლამენტს, ასე ვთქვათ, რომ განეხილონ ეს საკითხი? ის რაც ჩვენ ქონდა შემოტანილი, ეს არ იყო ინიციატივა, ეს იყო საკანონმდებლო წინადადება. განსხვავება სწორედ ეს არის, რომ საკანონმდებლო წინადადების შემთხვევაში პარლამენტს საკუთარი ნებასურვილის მიხედვით შეუძლია გადაწყვეტოს მიიღოს თუ არა ეს საკითხი განხილვაში და ჩაატაროს თუ არა შესაბამის საკომიტეტო მოსმენები და შემდეგ უკვე პარლამენტის ხდომა ამ საკითხთან დაკავშირებით. საკანონმდებლო ინიციატივის შემთხვევაში პარლამენტი ვალდებულია განხილოს ეს საკითხი, პლენარულ ხდომაზე გაიტანოს და გადაწყვეტილება მიიღოს. დღეს ხათუნა გოგორიშვილის კომიტეტი საპროცედურო საკითხთა კომიტეტი განხილავს, ჩვენ იმედი გვაქვს, რომ მოგცემს თანხმებას ნებართვას და ჩვენს მოთხოვნას დააკმაყოფილებს. ამის შემდეგ ჩვენ უკვე დავიწყებთ 30,000 ხელმოწერის შეგროვებას. იმედი მაქვს, რომ ერთი კვირის ვადაში ამ ხელმოწერების შეგროვებას შევძლებთ და საზოგადოება, რომელიც დღემდელ ხარში უდგას კამპანიას, იქნება ძალიან აქტიური და ამის შემდეგ ჩვენ უკვე შემოვიტანთ უკვე საკანონმდებლო ინიციატივის სახით. და რაც მთავარი აქ მინდა დავასუსტო, რომ ინიციატივა შეეხება მხოლოდ ამ მხოლოდ ეგრეთ წოდებული მასთქერის და მასთოფერის პრინციპების დანერგვას კანონმდებლობაში და აღარ ვეხებით ყველა იმ საკითხს, რომელიც საკანონმდებლო წინადადების შემოტანისას იყო გულისხმობი, იგივე საარჩევნო დღის პროცედურებთან დაკავშირებულ შენიშვნებს და ასე შემდეგ. ეს ხდება ერთადერთი მიზეზის გამო, რომ ყველაზე პრინციპული, ყველაზე მნიშვნელოვანი დღეისათვის არის სწორედ ამ პრინციპების დანერგვა. დღეისათვის არის სწორედ მედიათანობრობის პრინციპი, რაც ძალიან დიდწილად განაპირობებს საარჩევნო გარემოს გაჯანსაღებას და ზოგადად არჩევნების ლეგიტიმაციას საბოლოო ჯამში. აქედან გამომდინარე, მე იმედი მაქვს, რომ ჩვენი მოქალაქეები იქნებიან მზად იმისთვის, რომ ხელი მოაწერონ წინასწარ ჩვენ ყველას, თუ დღეს იქნა თანხმობა და მოგვეცემა ნებართვა, წინასწარ ვაცნობებთ მოსახლეობას სად, როგორ, რანაირად შეეძლებათ მათ ხელის მოწერა და შემდეგ უკვე ეს ყველაფერი შეგვიყვება. დიდი მადლობა კამპანიის შენგეხებას. ერთ-ერთი ორგანიზატორი მაგდა პოპიაშვილი საუბრობდა სწორედ იმ მიზეზებზე, რატომ უნდა ასე ვთქვათ დაარეგისტრიროს დღეს საინიციატივო ჯგუფი საპროცედურო საკითხთა კომიტეტმა. თუ კი დღეს გოგორიშვილის კომიტეტი დაარეგისტრირებს ამ საინიციატივო ჯგუფს, მაშინ სავარაუდოდ ერთი კვირის განმავლობაში უკვე საინიციატივო ჯგუფის წევრები ხელმოწერების შეგროვებას დაიწყებენ, 30,000 ხელმოწერის შეგროვება მასთქერისა და მასთოფერის პრინციპის მოთხოვნით.